მოგესალმებით, ხო ლამაზია ეს ახალი, ძალიან ძვირფასია, იმიტომ რომ აი ეს ქვები არის ძალიან კარგი და ძვირფასები, განსაკუთრებით აი ეს ციცომ ჩამომიტანა. ესე იგი, ბრონხეტი მქონდა და გაგებაში არ ვიყავი, უბრალოდ აი ესე ხმა და ცოტა წყლინტები, ასე ვთქვათ. აი ეს ყველაფერი კი, რა თქმა უნდა, პროტოკოლების დამსახურებაა. ჯანზე რო ვარ ესე გაკაჟებული. დღეს 20 იანვარია, ტარიელ სუარს ვულოცავ დაბადების დღეს და ველოდები ტრამპის ინაუგურაციას. მეგობრებო, მესიჯები შემომივიდა და სულ ეს დამრჩა, სულ ვამბობ, აღარ გავაკეთებ, მაგრამ ნუ არ გამოდის, მაგრამ აი ამეებს მეც აღარ გავაკეთებ. შანსი არ არის. სერიოზული ენერგეტიკული დარტყმები მიდის. ენერგეტიკული დარტყმები მიდის ადამიანებზე, მეგობრებო. ამიტომ მე ვაკეთებ და ვაკეთებ ამულეტებს თქვენთვის.